ჩვენების წინაშე არჩევნების შემდეგაც. აქ ისურვებთ ისეთ ქვეყანას, რომელშიც არჩევნების მოახლოება, არჩევნების ჩატარება არ იქნება პრობლემებთან დაკავშირებული და იმ განცდებთან, რომელიც ახლა შეუძლებელი არ ქონდეს, იმიტომ მიუხედავად იმისა, ვის უჭერს ფას საქართველოს მოქალაქე, არის დაძაბულობა. Da არი რაღაცა განცდა იმისა, რომ ხიფათი ხომ არ ელის ქვეყანას, ხიფათი ხომ არ გველის ჩვენ. Ქართული ოცნება პირველ რიგში იმას გვირდებათ, რომ მომავალი ცხოვრება ამ ამბებისგან იქნება დაზღვეული. Da პოლიტიკური კონკურენცია და პოლიტიკურ პარტიებს შორის ჭიდილი ეს უნდა იყოს არა ხიფათის შემცველი და რაიმე დამაფიქრებელი, არამედ პირიქით, სასიამოვნო პროცესი, საინტერესო პროცესი, როდესაც სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები ჯერობენ იმაზე, როგორ უკეთესად გაუმჯობესდება ცხოვრება, განათლებას რა ეშველოს, პენსიების გაზრდის რა სქემაზე ფიქრობს ვინ და ასე შემდეგ. Ანუ სახელმწიფოს გვირდებათ ქართული ოცნება პირველ რიგში. Სახელმწიფოს, რომელიც მოქალაქისთვის იარსებებს, თითოეული ჩვენგანისთვის იარსებებს და არაპირიქით. Არაპირიქით, როდესაც ამათმა ხელისუფლებას ადამიანი და მოქალაქე არჩევნების წინ გააცხადდება. Ამიტომ ერთ-ერთი მთავარი ქართული ოცნება ისე ახდენაც, მე მგონი, ყველას გვინდა, ეს არის ნორმალური, მშვიდი, დაწინარებული სახელმწიფო, რომელშიც ჩვენ შეგვიძლია დავგეგმოთ ვერ ჩვენი ცხოვრება, ჩვენი მომავალი, ჩვენი შვილების მომავალი და ამიტომ იმ ყოველდღიური პრობლემებით დაპირწული, დამძიმებული რაც დღესაა. Ქართული ოცნების პოლიტიკურ ასპარეზზე გამოსვლა, რა თქმა უნდა, უკავშირდება ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილებას. Და მისთვისაც გაუსაძლესი პირობები შეიქმნა ამ ქვეყანაში და იმიტომ გადაწყვიტა მან პოლიტიკაში ჩართვა. მას არ უჭირს და გაჭირვებამ არ მოიყვანა პოლიტიკაში და გაჭირვებამ არ ჩამოყენა ამ ხელისუფლებასთან დაპირისპირებაში. ის მოიყვანა ამ საქმეში მორალურმა პრობლემებმა. Იმიტომ რომ სხვას როცა ხედავ იმ დღეში, რა დღეში საქართველოს მოსახლეობის ნახევარზე მეტი, შეუძლებელია საკუთარი კეთილდღეობა შეირგო და რაღაცა მშვიდობა და წყნარად იყო. Amito.